Საბოლოოს აღმოჩენა დავითგარეჯში დოდოს რქის სამონასტრო კომპლექსში აქამდე უცნობი დარბაზული ტიპის სამლოცველო აღმოაჩინეს. ეკლესიას, რომელიც საუკუნეების მანძილზე მიწით იყო დაფარული, ბერებმა მიაკლიეს. სამლოცველო დოდოს რქის მონასტრის მთავარი ტაძრის აღმოსავლეთით კლდეში მდებარეობს. მის კედლებზე თითქმის სრულად არის შემორჩენილი მხატვრობა, რომელსაც სპეციალისტები წინასწარი მონაცემებით მე-13 საუკუნით ათარიღებენ. ადგილი ძეგლის შეფასებისა და გადაუდებელი საკონვენსაციო სამუშაოების დაგეგმვის მიზნით არქეოლოგებთან, არქიტექტურისა და კედლის მხატვრობის ექსპერტებთან ერთად დღეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალურმა დირექტორმა და კულტურის მინისტრის მოადგილემაც მოინახულეს. აქამდე უცნობი იყო, არც ვიზუალურად ჩანდა და არც ზოგადად წყაროებში იყო მითითებული. საკმაოდ საინტერესო მხატვრობა არის. მე-13 საუკუნეა ეს პირველადი შეფასებით. ვფიქრობ, რომ ეს არა მარტო დავითგარეჯის ისტორიას და დოდოს რქის ისტორიას, არამედ ჩვენი ქვეყნის ისტორიას გაამდიდრებს. ეხლა ვგეგმავთ სარეაბილიტაციო სამუშაოებს, სასწრაფო გადაუდებელ მხატვრობის კონსერვაციას, შემდგომში არქეოლოგია და თვითონ არქიტექტურის რესტავრაცია.